Greta არ ითოქება. არ უჯავშნით არაფერს, არ ვყიდულობთ ბილეთებს, იმიტომ კაცო არ იცის სად ვიქნებით. სად გავიგოძებთ და სად დავიცით. კი ბატონო. მიყვარს საქართველოს ხალხი. მე საქართველოში ვარ. ცოტა ბრექფასტი გვეწელება, იმიტომ რომ ფილოსოფიით ვარ. დილაობით დაკავებული და დღეს უნდა წავიდეთ აივალიკში და სავარაუდოდ მოგვიწევს დარჩენა აივალიკში, იმიტომ რომ საღამოს ბორანი არ არის. ხო, მართლა ერთმა მეგობარმა შემომთავაზა სახელი შენი ჰარლისთვის. ჰარი. გარი. გარი, აი მე და გარი არის და. გარი. ეს სტილის რიტუალი მეგობრებო. აუზების გავსება. დილის სურპრიზი მეგობრებო. გრეტა არ იქოქება. ეხლა რომ დაიქოქოს, ა? დავიჯერო აი ესე უცებ, აი ამას არაფერი რო არ ჭირს და ისე უცებ დაეძრა. აი მოხსნათ ბაკი რა. ხო არის ღამის კოშმარი, მოტოთი ავტობანზე წვიმაში და მაგაზე უარესი კოშმარი. არის დილით რომ მოტო არ იქოქება. სიმციბია. შეისკრარაკ. ჩხუბი და ნერვების მოშლა არაფერს არ უშველის. და კარგს არაფერს არ მოგვიტანს. ერთადერთი უნდა ავდგეთ დაუყვეთ და ეს ბაბინა გამანთავისუფლოთ და იქნებ სადმე ვიშოვთ. გრეტას ეგრეთ წოდებული ბაბინა აი ის რაც უზრუნველყოფს ალების სამთლების ნაპერწვალს სავარაუდოდ დაგტოვა. და გრეტა არ ითოქება. მართლა ბოლოში, თეთრი რაღაც ქალაქი ასე და სტამბოლამდე 300 კილომეტრში. ხოლმე კარგი განწყობა დაუჭირა. დანარჩენი გაყვა გრეტას ბაბინას. თავის თვითონ წავიდა სადღაც საქართველოს საუბარად. მოტოციკლ შოპიდან იქნებ ვინმე ვიპოვოთ ისეთი ვინც გვაშოვნინებს ამ ბაბინას რა. დიდი ალბათობით ეგ არის. არის რაღაცები, რასაც ვერ გათვლი. ყველაფერი ისე რომ ხდებოდეს როგორც ჩვენ გვინდა. კარგი იქნებოდა, მაგრამ სამწუხაროდ ეგრე არ არის. ყველაფერი ისე არ ხდება როგორც ჩვენ გვინდა. ისევ კარგი ხალხის იმედად, ცოტნე მოტოციკლეტისტი გამანდა გააზრო, ჰარლი დევიდსონის ბაიკერები. არა, ოკეი. მოგლე სტიგერი ხო? მოგლე 40 კილომეტრი არის რაღაცა მოტოციკლ შოპი, სადაც გეუნებინო დაგეხმარებით რა. წავიღებთ გრეტას. იქ დავამაგრეთ ევაკუატორზე. 40 კილომეტრი არის რაღაცა შოპი. და დიდი იმედი მაქვს რომ იქ ამ პრობლემას მოვაწყობთ. მოგლეთ მეგობრებო, რაღაცა მოტო ტემიზის მოტო მასტერი ვარო ასე მითხრა მეო BMW-ბისო და გავაძრეთ ქოილი, ანუ ბაბინა, რომელიც შეიძლება გრეტაზე წავიდეს. ეხლა გრეტას ისევ დავშლით, ბაბინას მოხსნით. ხო ცოდნე. და იმედი თან რა მინდი გაიჩიტა ბიჭო, იდეალური იმისთვის რომ რაიდით ვიყოთ დაკავებული და ამ დროს ჩვენ ვართ დაკავებული დაშლა აწყობით. არის და გუში თელ. ამიტომ არ უჯავშნით არაფერს, არ ვყიდულობთ ბილეთებს, იმიტომ კაცო არ იცის სად ვიქნებით. სად გავიგოძებთ და სად დავიცით. კი ბატონო. ოპანა. აჰა. შემიძლია უკვე ეს გადავხსნა. ისეც გადავხსნა. ისეც გადავხსნა. ოკეი. ეს წამოვა. ესეც წამოვა. აი ეგ არის ქოილი რა. ეხლა ამას გადავხსნით. ესე. აი ეს. ეს.
აი ეს მეგობრებო არის გრეტას ბაბინა, რომელიც სავარაუდოდ გაფუჭდა. ეს არის რაღაცა მოტოს. არის ოსაც აწერია ზელანო VSSR. ეს კაცი ვისთანაც მოვედით. აპირებს რა ეს ზელანო VSSR ბაბინა. აღინოს აი ამ ბაბინის ნაცვლად და მე და ცოტნეს ძალიან დიდი იმედი გვაქვს რომ ეს იმუშავებს. და თან ისე მე სუვენირად უნდა შევინახოთ რომ ზელანო VSSR-მა როგორ გადაგვარჩინა თურქეთში. My friend, he knows Georgian language. გამარჯობა. გაგემარჯოს ბიჭო, როგორ ახარ? არა მიშავს, კარგად, აი თქვენ მეგობრების დახმარებით ვცდილობ რომ მოტოციკლეტი დავქოქო. მე ქართველი ვარ, მაგრამ თურქეთის ქართველი. მითხრათ, თქვენმა მეგობარმა მითხრა. კარგად საუბრობთ ქართულად. ვიცი, მაგრამ საერთოდ არ ვიცი, მაგრამ ჩემი დედა მამა ქართველიან 150 წელი ადრე მოსულან. მესმის. იქიდან ბათუმიდან თურქეთში ჩემი ცოლის ქართველი ბათუმში მივალი მეგობრები მყავს ბორის ოჯახები მყავს მეგობრები ძალიან კარგი. იქი დუჟე კალახში ბორი ოჯახები ქართველები ამა ზოგი ქართველი ენა იცის შემსევეთ პატარა ფეისის ზოგი არისის ზოგი ბორისის ახალგაზრდები ქართველები არისიან ქართული ენა და 64 წლით ვარ იმის მე ვიცი ქართული ენა და შვენივრად საუბრობთ ქართულად. შვენივრად კარგად საუბრობთ ქართულად, კარგად. კაი ვიცი შო ქართული ენა კარგად საუბრობთ და კარგია რომ ქართულს ინარჩუნებთ. კი ბატონო. კეთილი. წარმატებებს გისურვებთ და გავიცი მიხარია რომ კიდე ქართულად საუბრობთ. მესაც ძალიან მიხარია მიყვარს საქართველოს ხალხი მესაც ქართველი ვარ ძალიან კარგი. კარგად იყავით. It's so how to say emotional, you know, to hear that someone is talking Georgian. დავიცანით ქართველები, მე და ცოტნე პატივცემული. ეახლებით თურქულ ჩაის. ეს პატივცემული კაცი არის ქართული იცის, აქაურია, მაგრამ ქართული იცის, ქართულად გვესაუბრება. ჩვენი მეგობარი ინგლისურად გვესაუბრება და მოკლედ, არ ხალხში მოვხდით რა. მოტო კი გაფუჭდა, მაგრამ ხალხი დაგვდა კარგი. მოკლედ, კარგად ვართ რა, მიუხედავად იმისა, რომ მოტო არ იყო ხერხი. Yeah, sensor. And we removed, cleaned, and Problem sensor sensor? işte Maybe sensor, yes. Belki, belki maybe. Status update. აღმოჩნდა რომ სენსორია გაფუჭებული. crankshaft-ის, ანუ მუხლუხალინის და სავარაუდოდ მე და ღმად პატივცემულ ცოდნეს ერთი დღე მოგვიწევს საიმ ქალაქში დარჩენა, იმიტომ რომ სენსორი არის შოება. იგი გრეტას დავტოვებთ აი ამ კაი კაცს და რომელიც ყველანაირად მოგვიხმარა რომ დედა მოვხოდოთ, ღამით გამოგზავნია კი რა, ანკარიდან გამოგზავნიან. აქვია how sensors. Hell sensors გამოგზავნიან. კაც დახვდება ღამით და დილით მოკლედ გრეტას დავქოქავთ და მოგზაურობას ელიდებისკენ. აბა, მომავალში ხედავთ მეგობრებო.